თითოეულ იმ ადამიანს, ვინც აი ამ ერთი წლის განმავლობაში ან საზოგადოდ სისხლი გაიღო სხვა ადამიანის ჯანმრთელობისთვის, სიცოცხლის გადასარჩენად, თითოეულ ასეთ ადამიანს მე მინდა უღრმესი მადლობა გადაუხადო გამოჩენილი აი ამ უზარმაზარი ქველმოქმედებისთვის. ეს მართლაც უმნიშვნელოვანესი საქმეა და თითოეული წევრი საზოგადოებისა, რა თქმა უნდა, პატივით უნდა ეპყრობოდეს სხვა ადამიანს, რომელმაც სხვა ადამიანის გადასარჩენად სისხლი გაიღო უანგარო დონაციის გზით. ყველას მინდა მოუწოდო აქვე, რომ ეს იმდენად მნიშვნელოვანი, იმდენად კეთილშობილური საქციელია, რომ ყველას, ვისაც ამის შესაძლებლობა გვაქვს, ყველამ რა თქმა უნდა უანგარო დონაციის გზით რამენაირად უნდა შევეხიდოთ იმ საქმეს, რასაც ქვია ურგენტული სამედიცინო სერვისის მიწოდება. 2026 წლის 1 აპრილიდან საქართველოს კანონმდებლობით უკვე მხოლოდ უანგარო დონაცია დაიშვება, რაც სწორედ გარანტია იმის, რომ მაქსიმალურად უსაფრთხო იყოს სისხლი. ჩვენი სლოგანი არის გაიღე სისხლი, გადაარჩინე სიცოცხლე. და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სწორედ უსაფრთხო სისხლის პროგრამაში ესე იგი მასიური ჩართულობა. მოკლედ მოუწოდებთ ყველას, რომ ჩაერთონ აღნიშნულ პროგრამაში და უანგარო დონაციას მაქსიმალურად შევუწყონ ხელი. 2005 წლიდან დავიწყე, ისიც ჩვენთან კლინიკაში სასწრაფოდ პაციენტს დაჭირდა, ვერ მოიძიეს და თავისთავად აღმოჩნდა, რომ ერთმანეთს ემთხვეოდა ჯგუფები და გადავწყვიტე დავხმარებოდი და აქედან დავიწყე. ძალიან ემოციურია ბავშვებთან მიმართებაში მით უმეტეს. რა ვიცი, ალბათ რო დამჭირდეს საკუთარ სიცოცხლესაც დავთმობ, იმდენად მნიშვნელოვანია ბავშვები ჩემთვის. დამიკავშირდნენ ჟვანიას კლინიკიდან, სადაც ჭირდებოდათ ბავშვისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი იყო 24 საათის განმავლობაში უნდა გადასხმოდოთ. გადარჩა, კარგად არის და დღესდღეობით ჩემი ნათლულია. უანგაროდ, როცა სისხლს გაცემ, არის ძალიან დიდი განცდა, თან როცა იცი, რომ ის პაციენტი შენი გაცემული სისხლით გადარჩა სიცოცხლის აგრძელებს, რა ვიცი, ჩემთვის ეს არის ძალიან დიდ ემოციებთან დაკავშირებული. ყოველთვის ვიძახი, ჩემი დევიზია, ჩემი 5 წუთის ვიღაცის მთელი ცხოვრება.